საღამო მშვიდობისა. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე. როგორ ძინავს უთქვენოთ მისი მონატრება, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეო, ტაროს ვიდეო გაშლები და პირდაპირ ჩართვები. თქვენს წინაშია ორაკული ლენორმანი. დღეს მოგაწოდებთ აი ამ ორაკულიდან ინფორმაციას. ორაკული უფრო მეტია ვიდრე ტარო, ზოგადად რომ იცოდეთ, უფრო ზუსტი ინფორმაცია მოდის მისგან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მიყურეთ, მომისმინეთ. ყველა სიტყვა არა და ყველა ინფორმაცია არა, მაგრამ რაღაც შეიძლება რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის და ეს არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა, ამიტომ ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. ესე იგი, ორაკული გაიშლება სქემის მიხედვით ასეთ თემაზე: როგორ ძინავს უთქვენოთ მისი მონატრება, მისი ფიქრები. ორაკულის გაშლა არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებს ან ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს. ხვალ, ზეგ, ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე ეს ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას აი ამ სათაურით. ვინც დაინტერესდება აი ასეთი თემით, ასეთი სათაური. ესე იგი, როგორ ძინავს უთქვენოთ მისი მონატრება, მისი ფიქრები. ორაკული გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: ზოგადად თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ორაკული ამას? ზოგადად თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ზოგადად? მეორე შეკითხვა: მისი სურვილი იყოს თქვენთან, როგორ ხედავს ამას ორაკული? მისი სურვილი, რომ იყოს თქვენთან, როგორ ხედავს ამას ორაკული? რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით? მესამე შეკითხვა: თქვენი სურვილი იყოთ მასთან, როგორ ხედავს ამას ორაკული? თქვენი სურვილი იყოთ მასთან, როგორ ხედავს ამას ორაკული? მეოთხე: ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს? მეხუთე: დაოჯახების პერსპექტივას როგორ ხედავს? და ბოლო შეკითხვა: რამდენად არის ეს ურთიერთობა თქვენი, როგორ ხედავს ამას ორაკული? ვნახოთ, რამდენად არის თქვენი ეს ურთიერთობა. კარგით, პირველი შეკითხვა: ზოგადად თქვენი ურთიერთობა როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს ორაკული ამას? მამაკაცის მხრიდან ცოტა რაღაც გულწრფელობა არ არის. გულწრფელობას ვერ ხედავთ მამაკაცის მხრიდან. ჟღამდება მამაკაცის მხრიდან ორგულობა და მისი
არა გულწრფელობა. მეორე შეკითხვა, მისი სურვილი იყოს თქვენთან, რა ვნახოთ. მისი სურვილი იყოს თქვენთან. თქვენი გზები გაიყო, ჩემო კარგო. უკვე. მისი სურვილი იყო სწორედ ეს, რომ გაყოფილიყო თქვენი გზები. მესამე. თქვენი სურვილი იყოთ მასთან. ვნახოთ. თქვენი სურვილი იყოთ მასთან. თქვენი სურვილი არის დიდი, რომ იყოთ მასთან, დიახაც და თქვენ რომ შექმნათ მასთან ერთად ოჯახი, ეს გინდათ თქვენ, მთელი გული და სულით. მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს ორაკული? ამ ურთიერთობის პერსპექტივა არ არის ჩემო კარგო. მეხუთე. ასე იგი, მეოთხე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. არა არის. არ დაოჯახების პერსპექტივა. Ну, პრინციპში ეს ერთი და იგივე შეკითხები რატომ იწერია ასე? ერთად ყოფნის პერსპექტივა არ არის და დაოჯახების პერსპექტივა როგორ იქნებოდა? აი ნახეთ, ერთად ყოფნის პერსპექტივაში ამოვიდა აი ეს კარტები. აი ხო ხვდებით, ნახეთ, გულის გვერდით არის ქვეწარმავალი და შემდეგ საერთოდ აი ესეთი დაბნელებულია ეს ძალიან უარყოფითი ნეგატიური ენერგიების მატარებელი, აი ეს ნახევარი არგანის. ნახევარ, აი აქეთკენ გამონათება, მაგრამ აქეთკენ არის შეგაკოხილი, რაღაც ძალიან მტკივნეული. და დაოჯახების პერსპექტივა, აი ნახეთ, დაოჯახების პერსპექტივა შესაბამისად არ არის. ლაპარაკია აქ მამაკაცზე, რომელიც როეტყვან ანგრევს აი ამ ურთიერთობას. და ბოლოს მეექვსე შეკითხვა. რამდენად არის ეს ურთიერთობა თქვენი, როგორ ხედავს ტარო? უნდა ვნახოთ, რამდენად არის ეს ურთიერთობა თქვენი. აი ჩემო კარგო. მოიაზრებოდა როგორც თქვენი, მაგრამ ისე განვითარდა თქვენი ურთიერთობა, რომ რაღაც დასასრულისკენ მამაკაცის მხრიდან სამწუხაროა ძალიან. თქვენ მონდომებული იყავთ, თქვენ ქონდათ გრძნობა პიროვნების მიმართ, მაგრამ ის არ გამოდგა ისეთი პიროვნება, რომ მიეყვანა ეს ურთიერთობა ბოლომდე, რომ დაოჯახებულიყავით. მოკლედ არ იყო ორმხრივად გულწრფელი ეს ურთიერთობა, როგორც აქედან ჩანს. და მოდით ახლა ასეთ ნეგატიურ ინფორმაციაზე რომ არ დავამთავროთ. თქვენთვის შევეკითხები ორაკულს. თქვენი პირადი ცხოვრება, აი ამის მე, ეს ხო დასრულდება ხო, აი ეს თქვენი ეს ძველი ურთიერთობა პიროვნებასთან. და აი თქვენს პირად ცხოვრებაში რამდენად არის პერსპექტივა, რომ გამოჩნდეს თქვენი საბედო? თქვენი საბედო თქვენ პირად ცხოვრებაში. იმიტომ რომ ეს გავუშვით უკვე წარსულში, ხო ესია ხო? ხომ არ გაეკიდებით კაცს, არ უნდიხართ, არ უნდა ოჯახი, არ უნდა მოკალით, არ უნდა. და ხო გავიხედოთ წინ, ხო? ცხოვრება გრძელდება. ნახოთ აბა თქვენს პირად ცხოვრებაში ვინ გელოდებათ, როგორი იქნება თქვენი საბედო. აბა ვნახოთ თქვენი პირადი, თქვენს პირად ცხოვრებაში თქვენი საბედოს გამოჩენას როგორ ხედავს ორაკული? აი ნახეთ. აი ჩემო კარგო, უფრო კარგი თქვენთვის მისაღები. აბა ვნახოთ.
აი ჩემო კარგო. მაგრამ ამან არ შეგაშინოთ. ამან არ შეგაშინოთ, ეს არის ჩანს თქვენს პირად ცხოვრებაში სიყვარულის გამოჩენა, სიყვარული ჩანს, საფეთო ჩანს და აი ნახეთ, აი ესეც, ეს არის ბედნიერების კარტი. შეიძლება თავიდან ცოტა მიუწვდომელი მოგეჩვენოთ ეს პიროვნება და თქვათ, რომ მე არ მიკადრებს და ის რა კარგია და აი მე აბალო ჩვენ შორის როგორ შეიძლება რომ მოხდეს რაღაცა და აი ასეთი, აი შეიძლება ასეთი აზრები დაგებადოთ გონებაში, მაგრამ სულაც არ არის მასე. ეს პიროვნება შეიძლება თავიდან მართლაც მიუღწეველი გეგონოთ და აი დაძაბულობისაგან რაღაცნაირად შეიძლება სუნთქვა გეკვროდეთ. მაგრამ არც ისეთი სიტუაცია არ იქნება, ეს ყველაფერი დაალაგდება, თქვენ დამშვიდდებით. და ჩემო კარგო, ეს არის ბედნიერების კარტი, მინდა გითხრათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. თქვენს პირად ცხოვრებაში გელოდებათ დიდი ბედნიერება. მოდით აბა ნახოთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. მე უკვე ვშლი ამას მეორე პიროვნებაზე, გესმით? ის გავუშვით წარსულში და ეს უკვე გრძელდება თქვენი ცხოვრება. აბა ნახოთ ახლა პერსპექტივას როგორ ხედავს ორაკული, აი ამ პიროვნებასთან თქვენს თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივას. არა. აქაც ურთიერთობა გიბუჯდებათ. არ არის პერსპექტივა. ნუ რას ვიზავთ, ეს არის ცხოვრება, ჩემო კარგებო. გული არ გაიტეხოთ, ეს არ იქნება, სხვა იქნება. რას ვიზავთ? პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, დავთქვათ დრო და საათი და გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს. შეიარაღდით ინფორმაციით და გაფრთხილდით. თქვენთვის გაიშლება ორაკული ან ოშო ძენ ტარო ან ტარო რაიდერი. ნახოთ, შევხედოთ რა ინფორმაცია წამოვა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს ორაკულის გაშლის აი ესეთი ინფორმაციები, რაც წამოვიდა თქვენკენ. გული არ გაიტეხოთ, კიდევ გეუბნებით. რას იზავთ? ასეთი ნათქვამიც არის, რომ ერთხელ რა ადამიანს არ წყალობს ბედი, ის არასოდეს ბედი მას არასოდეს არ წყალობსო, მაგრამ იცით რა არის? არც მასი არ არის. ესე იგი, ეს ამბავი ხომ დამთავრდა, ხო? შეგხვდათ მეორე. იმანაც ისიც გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. ცხოვრება გრძელდება, ჩემო კარგო. სანამ ადამიანი არის ახალგაზრდა, სანამ შეუძლია სიყვარული, მანამდე უნდა იყოს აი სუძიებაში. არ გამოგადგათ ერთი, გაუშვით. არ გამოგადგათ მეორე, გაუშვით. რას ვიზავთ? ეძიეთ, შეგხვდებათ ნამდვილი თქვენი. ოგესმით, თქვენი ნამდვილი პარტნიორი შეგხვდებათ, ნამდვილი ბედი. ეთყობა არც ერთი არ იყო თქვენი ბედი და არც მეორე. გისურვებთ თქვენი ნამდვილი ბედის მონახვას ცხოვრებაში, რომ თქვენ იყოთ დამშვიდებული, დაწყნარებული. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ორაკულის გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ მოწონებით და გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი კარგი და ძვირფასი ინფორმაციები ტაროდან, ორაკულიდან. შეიარაღდით და გაფრთხილდით ამ ინფორმაციებით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.